აფხაზეთიდან უგზო-უკლო დაკარგული ქართველი გმირების დროულად გადმოსვენება იქნება დავით დარახველიძისა და ოკუპირებული აფხაზეთის მთავრობის წარმომადგენლების შეხვედრის მიზეზი სტამბოლში. რამდენიმე დღიან შეხვედრაში მონაწილეობის მისაღებად იძულებით გადაადგილებულ პირთა მინისტრი თურქეთში ცოტა ხნის წინ გაფრინდა. სწორედ მოლაპარაკების შედეგად მოხერხდა გაზაფხულზე ბაბუშერას აეროპორტში თვითმფრინავის ჩამოგდებისას დაღუპული 31 ქართველის ცხედარის თბილისში ჩამოსვენება. ასევე გაიხსნა დიღმის სასაფლაოზე სამარხები, სადაც სავარაუდოდ აფხაზები არიან დასაფლავებული. სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა ბაბუშერას ძმათა სასაფლაოდან ჩვენი თანამემამულე მირების გადმოსვენების საკითხი, ასევე დასრულდა დიღმის სამარხის გახსნა. მიმდინარეობს საექსპერტო სამუშაოები და დადასტურება ამოცნობა რამდენიმე თვეში მოხდება, შემდეგ ცხედრები გადაეცემა ოჯახებს. გრძელდება, როგორც გითხარით, ეხლა უახლოეს 3 დღეში არის მორიგი შეხვედრა. დეტალებისგან თავს შევიკავებ, დავაჩქაროთ პროცესი, ეს არის პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის დამოკიდებულება.